ახალი ტექნოლოგიები. Ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედით პირდაპირ ეთერში. Ახალი თამაშის წესები სავალუტო ბაზარზე რას ცვლის ვაჭრობის ახალი პლატფორმა ბაზრის მონაწილეებისთვის რა გავლენა აქვს ეროვნულ ვალუტაზე და როგორ მუშაობს ბუმბერგის განახლებული სისტემა ბიმეჯი პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს გამარჯობა ეროვნული ბანკი ლარი სავალუტო ბაზრის ვაჭრობის წესებს ცვლის და ბიმეჯ პლატფორმას ნერგავს სისტემა ბევრად უფრო გამჭვირვალე იქნება და ნაკლებ კითხვებს დატოვებს აცხადებენ დარგის სპეციალისტები რაც მეტი მოთამაშე იქნება მით უფრო ღრმა იქნება ბაზარი და უფრო კონკურენტული რას ნიშნავს ახალი პლატფორმა რა შეცვლის სავალუტო ბაზარზე და ექნება თუ არა გავლენა მას ლარზე ეროვნული ბანკის ფინანსური ბაზრების დეპარტამენტის უფროსი გიორგი ლალიაშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად ნუ გიორგი გამარჯობათ მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ცოტა ახლოს რომ მოიწიოთ და ძალიან საინტერესო იქნება განმარტებები, რას ნიშნავს ეს ახალი თამაშის წესები სავალუტო ბაზარზე თავიდან თქვა დღეს როგორ არის და რა იქნება ოქტომბრიდან როცა სრულად ჩაეშვება ეს სისტემა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და მასშტაბური რეფორმაა, რომელიც დაანონსდა და ეტაპობრივად შევაწალაში 1 ოქტომბრიდან იქნება შესაძლებელი, რომ ბანკებმა და კომპანიებმა ახალი სისტემით და ახალი წესებით ივაჭრონ. Როგორც თქვენ დასვით შეკითხვა, მოდით ჯერ განვიხილოთ აქამდე როგორ იყოს და რა იცვლება ახალი წესების და ახალი სისტემის დანერგვით. Საავტო ბაზარზე კომპანიები ვაჭრობდნენ შემდეგნაირად. ისინი მიდიოდნენ ან ურეკავდნენ ან რაღაც ელექტრონული ფორმით უკავშირდებოდნენ თავიანთ მომსახურე ბანკს, ეუბნებოდნენ რომ აქვთ გასაყიდი ან საყიდელი უცხოური ვალუტა რაოდენობა. Შემდეგ ბანკიდან იღებდნენ შეთავაზებას კურსის თაობაზე, თუ ეს კურსი მოეწონებოდა, დათანხმდებოდნენ და დაიდებოდა გარიგება. ანუ კომპანია ვაჭრობდა ბანკთან. ანუ ბანკის საშუალებით, ბანკი იყო შუამავალი ამ შემთხვევაში. ბანკები რა თქმა უნდა ვაჭრობდნენ ბევრ კომპანიასთან და ფიზიკურ პირთან დღის განმავლობაში. შედეგად ისინი ან მეც გაყიდიდნენ ჯამურად, ან მეც იყიდიდნენ, ანუ დარჩებოდა თან ზედმეტი ვალუტა, ან ექნებოდა დეფიციტი და აქედან გამომდინარე ამ სხვაობის ფარგლებში შემდგომ გადიოდნენ ბანკთა შორის ბაზარზე და იქ ვაჭრობდნენ ერთმანეთთან. Შედეგად თუ ეს ავიღებდით მოცულობას, თუ როგორი იყო ბაზრის სტრუქტურა, ანუ გაცილებით დიდი მოცულობა დაახლოებით 90% იყო ბანკსა და კლიენტ შორის, ხოლო ბანკებს შორის ან ბანკთაშორისი ბაზარი იყო დაახლოებით 10%. ხო, ანუ ამ ასეთი პროპორცია იყო. ეხლა რა იცვლება ახალი წესების და ბიმეჯ პლატფორმის შემოღებით? კომპანიებს მიეცემათ საშუალება, რომ ისევ თავიანთ მომსახურე ბანკს დაუკავშირდნენ, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ ივაჭრონ მომსახურე ბანკთან, მას დაავალონ, რომ ამ კომპანიის განაცხადი ბანკმა დადოს პირდაპირ ბიმეჯ პლატფორმაზე. მაგრამ ბანკი უნდა ჩააყენონ საქმის კურსში ნებისმიერ შემთხვევაში. არის საშუალება, რომ ბანკის გარეშეც ივაჭრონ ბიმეჯზე, მოითამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ ისევ ის მოდელი რომ ავიღოთ, როდესაც ბანკი ემსახურება კომპანიას, იღებს განაცხადს, დავალებას, რომ კომპანიის ასე ვთქვათ, განაცხადი დადოს ბიმეჯის პლატფორმაზე და უკვე კომპანიის სახელით ამ განაცხადს დადებს. ეხლა რა არის მნიშვნელოვანი? პარალელურად იმავე პლატფორმაზე ვაჭრობენ სხვა ბანკები და იქნება სხვა კომპანიების განაცხადებით. ანუ შანსი და ალბათობა იმისა, რომ ამ კომპანიის განაცხადს მეორე მხარეს დახვდება შემხვედრი გარიგება ან განაცხადი, რომლითაც მისი განაცხადი დაკმაყოფილდება, იქნება ძალიან მაღალი, იმიტომ რომ მეორე მხარეს შეიძლება იყოს არა ერთი ბანკი, არამედ ბევრი ბანკი, ანუ რომელიმე ბანკი ბევრიდან და ასევე რომელიმე კომპანია ბევრიდან. ანუ ბევრი კონკურენცია იზრდება. დიახ, ბევრი განაცხადი, ბევრი მონაწილე, შედეგად იზრდება აქტივობა, იზრდება ლიკვიდობა, იზრდება კონკურენცია და რა თავარი ალბათობა იმისა, რომ გარიგება დასრულდება სწრაფად შემხვედრი განაცხადის არსებობის გამო. თან ამასთან იმ მომენტში ბაზარზე რაც არის საუკეთესო კურსი არის ძალიან მაღალი.
Anu ședecs companie miigebs gațilebit uketes, upro strapat da uketes cursi, șezleps rom gagidos anihidos forma. Da ce ghebe ahali cursis dadgenas, isev im droshi muhteva, magalet 5 saate svis akveqnebs qovoldghiurat samushaud ghebshi eronuli banki valutebis curs. Igive sistema isev ise 5 saati darcheba tu es gadadis an shemtsirdeba an gaizdeba rogor aris. Drois tsvlileba ari gegneba, isev im rezhimshi muhteva khom cursis dangarishba da gamukveqneba, tumsa amkhrivats ikneba siakhle. Ჩვენ ვაპირებთ რომ ოფიციალურ კურსის დაანგარიშება მთლიანად დაეყრდნოს ბიმეჯ პლატფორმაზე დადებულ გარიგებებს. რას გვაძლევს ეს? თუ აქამდე ბლუმბერგის პლატფორმაზე როგორც უკვე აღნიშნეთ, ბანკები ვაჭრობდნენ ერთმანეთში და დღის განმავლობაში შეგვიძლია თვალი ვადევნოთ როგორ მიმდინარეობს ეს ვაჭრობა? დიახ, როგორც აქამდე დღესაც ახალი პლატფორმის პირობებშიც ეროვნულ ბანკს აქვს ექსკლუზიური დომა ყველა განაცხადზე, ყველა ტრანზაქციაზე, ანუ ჩვენ მთლიანად ვხედავთ სრულ სურათს, რაც თავარია დროის რეალურ რეჟიმში და ნებისმიერი ანალიზი და დასკვნა შეგვიძლია გავაკეთო. რაც შეეხება ბიმეჯზე კურსის დაანგარიშების მექანიზმს, ახალი სისტემის ფარგლებში კურსის განგარიშებაში უკვე მონაწილეობას მიიღებს არა მარტო ბანკებს შორის დადებული გარიგებები, არამედ კომპანიების მონაწილეობის დადებული გარიგებით, ანუ კომპანია კომპანიასთან პირობითად, ან კომპანია ბანკთან. ანუ რაოდენობა იმ ტრანზაქციების, რომელთა საფუძველზეც გაიანგარიშება საშუალო შეწონილი კურსი, ხო, ეროვნული ბანკის ოფიციალური კურსი, ეს სინამდვილეში არის საბაზრო გარიგებების საშუალო შეწონილი კურსი. აი საშუალო შეწონილი კურსი უკვე გაითვალისწინებს გაცილებით უფრო მეტ გარიგებას, ანუ იქნება უფრო რეპრეზენტატიული ბაზრის უფრო დიდ სეგმენტს მოიცავს. ანუ თქვენ რამდენიმე ფაქტორი დაასახელეთ, რაც იწვევს, გამოიწვევს ეს სისტემა კონკურენცია, გამჭირვალობა და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული სპეკულაციების გამორიცხვა შესაძლებელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გვესმის ჩვენ, როდესაც ლარის კურზია საუბარი, ან იზრდება, ან მცირდება, ან პირიქით, რომ გარკვეულ სპეკულაციებს აქვს ადგილი სავალუტო ბაზარზე. ამ შემთხვევაში ეს პლატფორმა პირდაპირ ან გადატანითი მნიშვნელობით როგორ რა გავლენას მოახდენს ეროვნულ ვალუტაზე? მეტი გამჭირვალობა ნიშნავს, რომ პროცესი იქნება უფრო ტრანსპარენტული. Და თუ კი აქამდე არსებობდა შეკითხვები ან ეჭვები თუნდაც უსაფუძვლო გარკვეულ სპეკულაციებთან დაკავშირებით, ახალი სისტემის და ახალი წესების პირობებში ეს შეკითხვები აღარ უნდა იყოს, ან უნდა იყოს გაცილებით ნაკლები. ვინაიდან თუ აქამდე ბაზარზე კომპანიების მოთხოვნა და მიწოდება თავს იყრიდა კომერციული ბანკების მეშვეობით, ანუ ბანკთა შორის ბაზარზე არაპირდაპირ ხდებოდა, ეხლა უკვე პირდაპირ, მართალია ბანკების დახმარებით, მაინც პირდაპირ კომპანიების განაცხადები გაჩნდება ბიმეჯის პლატფორმაზე. ეს განაცხადები, როდესაც გარიგებებად გადაიქცევა, ამ გარიგებების საფუძველზე მოხდება კურსის განგარიშება. შესაბამისად, ასე ვთქვათ, შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ აყალიბებს კურსს და როგორ აყალიბდება, აღარ უნდა იყოს, იმიტომ რომ ზუსტად ის რეალური მოთხოვნა, ეკონომიკური საქმიანობიდან გამომდინარე მოთხოვნა, რომელიც აქვთ კომპანიებს, მოხდება ბიმეჯის პლატფორმაზე და ზუსტად ბიმეჯის პლატფორმაზე მოხდება ოფიციალური კურსის დაანგარიშება. ეს სისტემა უკვე გაშვებულია და აპრილიდან მუშაობს. ბოლო ინფორმაციით მე როგორც ვიცით, 15 ბანკი, 4 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და 1 მსხვილი კომპანია, ასევე 2 საინვესტიციო ფონდია ჩართული. ანუ გარკვეული სურათი არსებობს უკვე და შეგიძლიათ გარკვეული ანალიზიც გააკეთოთ ამ პერიოდამდე, დღევანდელ დღემდე დავშოთ რა ვაჭრობები დაიდო, თუ აღწევი რამდენიმე 55 მილიონს მილიარდზე ელაპარაკე, თუ როგორ არის სტატისტიკა? ჯამური არა, 5.5 მილიონი ბოდიში დოლარი. დიახ, ეს ციფრი, რაც თქვენ დაასახელეთ, სავარაუდოდ ეროვნული ბანკის მონაწილეობას ასახავს. თვითონ ბიმეჯზე გარიგებების ბრუნვა გაცილებით მეტი იყო, 200 მილიონ დოლარს აღემატებოდა მარტიდან მოყოლებული. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ჩვენ ბიმეჯის პლატფორმა ავამოქმედა სატესტო, ასე ვთქვათ, საპილოტო რეჟიმში, ცოტა შეზღუდული რეჟიმით, იქ მხოლოდ ბანკები, რამოდენიმე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ერთი ქართული ადგილობრივი კომპანია და ერთიც უცხოური საინვესტიციო ფონდი. ანუ საკმაოდ რეპრეზენტატიულია. გვაინტერესებდა როგორ იმუშავებდა ეს პლატფორმა და შეგვიძლია გითხრათ, რომ როგორც ბანკების და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, ასევე კომპანიის და საინვესტიციო ფონდის შეფასება არის ძალიან დადებითი.
ჩვენ მაშინვე დავინახეთ რომ სპრედები ამ პლატფორმაზე შემცირდა. სპრედი ეს არის სხვაობა ყიდვა გაყიდვის კურსებს შორის. Ეს არის პრაქტიკულად ხარჯი ან საფასური სავალუტო კონვერტაციის, რაც უფრო ნაკლებია სპრედები, მით უფრო იაფია სავალუტო მომსახურება. Ეს უკვე დავინახეთ და ვფიქრობთ რომ ახალ ეტაპზე 1 ოქტომბრიდან, როდესაც სისტემაში უკვე ბევრი კომპანია ჩაერთვება, ეს სპრედები კიდევ უფრო შემცირდება, რაც არის ძალიან დადებითი მოვლენა. Აქვე დაუბრუნდებით თქვენს წინა შეკითხვას, როდესაც კომპანიების ჩართვაზე მკითხეთ. Არის მეორე გზაც, როდესაც კომპანია შეუძლია პირდაპირ ჩაერთოს ბანკის გარეშე. ბანკის გარეშე. ამ შემთხვევაში მათ უნდა იყიდონ, ანუ გახდნენ ბლუმბერგის ტერმინალის ხელმომწერები. ჩაერთონ ბლუმბერგის ტერმინალში, ამისათვის მათ გარკვეული საფასური უნდა გადაიხადონ. რა თქმა უნდა, უნდა გადაიხადონ საფასური, რომელიც არის მთელ მსოფლიოში ერთი და იგივე ყველასთვის. მსხვილი კომპანიებისთვის, რომელთაც აქვს დიდი სავალუტო ბრუნვა, ეს შეიძლება გამართლებული იყოს. წვრილ კომპანიებს ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაინც ერჩინებათ, რომ ბანკის მეშვეობით დადონ გარიგებები, იმიტომ შედეგს ისინი იგივეს მიიღებენ და მცირე სავალუტო ბრუნვის პირობებში ალბათ ეს მოდელი მათთვის უფრო უკეთესი იქნება. ბანკი მათ გადაახდევინებს მცირე საფასურს, ტარიფს, რომელიც ჩვენი წესების თანახმად აუცილებლად უნდა იყოს ფიქსირებული, ანუ არ უნდა იყოს დამოკიდებული გარიგების მოცულობაზე. და ამ მცირე საფასურის სანაცვლოდ მის განცხადი ისევე მოხდება. ანუ ბანკის გარეშე ჩართვა მაგალითად სხვა კომპანიებს რას აძლევს? ანუ მათთვის რამე არის ეს მნიშვნელოვანი დადებითი, თუ არაფერს თუ არ ცვლის, მაშინ რატომ ჩაერთვებიან? თუნდაც იმ გადასახადს რატო გადაიხდიან? აქ იქნება მთლიანად ალბათ კომერციული კომპონენტი წინა პლანზე. რამდენად უღირთის ხარჯი ყოველთვის. ხო, მაგას გულისხმობ რა თქმა უნდა. რომ გადაიხადონ და რა ბენეფიტს მიიღებენ იქიდან, რომ ისინი უშუალოდ იქნებიან ამ ბაზაზე. მათ შორის ინფორმაციის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ბაზაზე უშუალოდ თუმცა რო ექნებათ, ისინი გაცილებით მეტ ინფორმაციას დაინახავენ. გარდა ამისა, ბლუმბერგის ტერმინალს მოყვება ძალიან ბევრი სერვისები, ბევრი ინფორმაცია, რომელიც დამატებით კომპანიებს. ხო, ანუ ესე იგი მსხვილი კომპანიებისთვის მომგებიანია, რომ კომერციული ბანკების გარეშე გავიდნენ ამ პლატფორმაზე. ვფიქრობთ, რომ ამით მსხვილი კომპანიები ისარგებლებენ. და თუ არის უკვე დავუშვათ ასეთი მოთხოვნა, ანუ თქვენ ხო ხედავთ ყველაფერს, ანუ ერთი კომპანია ჯერჯერობით ჩართული, სხვა კომპანიები რატომ არ ერთვებიან? თუ ისე ელოდებიან ბოლომდე, როდის გაეშვება სისტემა, დააკვირდებიან სიტუაციას ბაზარზე და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას. ჩვენ ეს შესაძლებლობა პრაქტიკულად ამ კვირის დასაწყისში დავანონსებთ, შესაბამისად კომპანიების აბსოლუტური უმრავლესობისთვის ეს სიახლეა. ის სიახლეა და უცნობი იყო. ჩვენ უკვე ხო, მაგრამ ხო ცნობილი იყო სხვა ორგანიზაციების, რომლების მონაწილეობდნენ, ანუ არ დაინტერესებულან ფაქტია. ანუ ის კომპანიები, ის ერთი კომპანია, რომელიც ჩაერთო, ის დამოკიდებლად აწარმოებდა ბლუმბერგთან მოლაპარაკებას, მას ისედაც ჰქონდა დაინტერესება იმენჯის გარეშე. და აი, ოთხი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მაგალითად, არც ისე მსხვილი კომპანიები არიან, შესაბამისად ესენ ამათ ჰქონდათ ინფორმაცია. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უკვე როცა გაჟღერდა ეს და ითქვა ეროვნული ბანკის მიერ, უფრო დაინტერესება კიდევ უფრო გაიზრდება? ახლახან ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ სისტემით და ახალი წესებით ძალიან ბევრი კომპანია მიიღებს კარგ შედეგს და თავიანთ ფინანსებს უკეთესად შეძლებენ რომ მართონ. ჩვენ ვაპირებთ, რომ აგვისტოს დასაწყისშივე დავიწყოთ და ეს 1 ოქტომბრამდე ეს პროცესი გაგრძელდება. ჩავატაროთ ონლაინ პრეზენტაციები ამ საკითხზე, თან იქნება ეს რამოდენიმე პრეზენტაცია, რომ სრულ ისამბრ სხვადასხვა მათთვის ხელსაყრელს და ეს რომ კომპანიები, ვინაიდან ეს პრეზენტაციები ონლაინ ჩატარდება, საბედნიეროდ უკვე აღარ ვარ შეზღუდული რაოდენობით, ანუ შეგვიძლია ძალიან ბევრი მონაწილე ყავდეს. და ამ პრეზენტაციების დროს ჩვენ აუხსნით კომპანიებს ერთი სხვრივ რასარგებელი შეუძლიათ მიიღონ, როგორც image პლატფორმიდან, ასევე ახალი წესებიდან. და ახალ წესებზე ალბათ მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს პლატფორმა არ არის გაყენებული, მასთან მოყვება თამაშის ახალი წესები, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ხა, არ ვიცი, რამდენად სწორ კითხოსო, მაგრამ ბანკები ხო არ დარჩებიან თამაშგარეთ მდგომარეობაში? თუ მაგალითად კომპანიებმა გადაწყვიტეს, რომ ბანკების საშუალებით არ უნდათ ამ პლატფორმაზე ჩართვა, აქ ამ შემთხვევაში რა ხდება?
Banki არის ფინანსური ორგანიზაცია, ფინანსური შუამავალი, რომელიც ყიდის სერვისებს. Ხო, პრაქტიკულად ის სერვისს უწევს თავის. ხო, მაგრამ თუ არ ჭირდებათ მათი სერვისი ამ შემთხვევაში, თვითონ გავლენ. სავალუტო კონვერტაციები, ეს არის სერვისის ერთ-ერთი სახეობა, როგორც აღნიშნე, ამ სერვისში ბანკები მიიღებენ შემოსავალს მცირე ტარიფის სახით. Ისევე როგორც სხვა. ხო, ну, შეიძლება რომ მათი როლი იყოს უმნიშვნელო ამ შემთხვევაში და არა ისეთი როგორც დღეს გვაქვს. Ალბათ ცოტათ შეიძლება როლი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ბანკი გამოდის როგორც ბროკერი, ის როგორც აგენტი, ანუ ის კლიენტის სახელით ასრულებს კლიენტის დავალება და კლიენტის დავალებას დადებს განაცხადის სახით მიმართ პლატფორმაზე. ან მომსახურების ტიპი იცვლება ცოტათი, თუმცა შემოსავალს ბანკები აქედან მიიღებენ. ვინაიდან ჩვენ ფიქრობთ, რომ სპრედები საბოლოო ჯამში როგორც აღნიშნე შეცვლდება, ხო, აი ამ ნაწილში, ანუ ყიდვა-გაყიდვის ოპერაციებიდან ბანკების შემოსავალი ამ შემთხვევაში სავარაუდოდ შეცვლდება. თუმცა ვინაიდან ბაზარი გახდება უფრო გამჭვირვალე, უფრო მოსახერხებელი, უფრო მეტად ლიკვიდური, ჩვენ ფიქრობთ, რომ ბაზრის სხვა სეგმენტებიდან მოცულობები აქ ბიმეჩზე და ამ პლატფორმაზე გადმოინაცვლებს. ანუ შესაბამისად, კლიენტებში ჯამური მოცულობა ტრანზაქციების უნდა გაიზარდოს და ფიქრობ, რომ შემოსავლები ამ სისტემაში მონაწილეებისათვის კლიენტებში შეიძლება გაიზარდოს კიდე სამაგად. მე თქვენ კითხეთ ლარის კურსთან დაკავშირებით, რა გავლენას მოახდენს პირდაპირ პასუხი არ ყოფილა და მაინტერესებს, ანუ ეს პირდაპირ აისახება ეროვნულ ვალუტაზე, ანუ ეს გაუფასურება, გამყარება, ეს სპეკულაციები მეტნაკლებად გამოვიცხეთ, თქვით რომ აქ ბევრი მონაწილეა და კითხვებს არ ტოვებს ამ შემთხვევაში. რა შეეხება ლარს? რა შეეხება გაცვლით კურსს, ის ხალიბდება სხვა ფუნდამენტური ეკონომიკური ფაქტორების გავლენით. ხო, მოქმედებს სხვადასხვა. დიახ. როგორც არის საგანახტო ბალანსი, ხო, რომლის კომპონენტებიც არის ექსპორტი, იმპორტი, ფულადი გზავნილები, ასევე კაპიტალის ანგარიში საინვესტიციო ნაკადები, ხო, ინვესტიციების შემოდინება, პროცენტების გადახდა ამ ინვესტიციებზე. მოლეთ ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს. ერთ-ერთი შემადგენელი ფაქტორი არის ესეც, ვაჭრობა ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ვაჭრობას რაც შეეხება, ეს არის უფრო მოკლევადიანი გავლენა. და მოკლევადიან პერიოდში არის კიდევ უფრო მეტი კომპონენტი, რომელიც გაცვლით კურსზე მოგვანდებს, მათ შორის არის მოლოდინები, განწყობები, გაურკვევლობა რაღაც ეკონომიკურ პროცესებთან დაკავშირებით, იგივე პანდემიასთან დაკავშირებით, ეს მოკლევადიან პროცესები, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს გაცვლით კურსზე, მომავალს მოახდენს, მაგრამ ამ პირობებში ჩვენ ფიქრობთ, რომ კურსდამოკვდის პროცესი გახდება კიდევ უფრო გამჭვირვალე და ასე ვთქვათ, გაცილებით უფრო მეტად მისაღებია იყოს ყველასთვის. კარგი, გასაგებია, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ამ თემას უფრო გავშლით. ახლა გადაცემაში რეკლამის დროა 2.92.11.88.92.11.19. ეს გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. ახლა უკვე შეგვიძლია დაგვირეკოთ და დასვათ შეკითხვა პირდაპირ ეთერში. ეკონომიკსი, რადიო იმედის ეთერში. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. Da, დაიწყო. Swiss Capitalis Okros Lombardში დაიწყო განსაკუთრებული აქცია. Პირველი სამი თვის მანძილზე ოქროს წესხზე ისარგებლებ 0.5%-ით დაბალი განაკვეთით და ამავდროულად მიიღებ მაქსიმალურ თანხას და ოქროს უმაღლეს შეფასებას. Სწორედ ამიტომ ეს თუმრე Swiss Capitalis ფილიალს დღესვე ან დარეგე 2-300-300 ეფექტური 27%-ამდე. ბათუმში ელჩინ მარკეტის ქსელში ფასდაკლებების ბუმი დაიწყო. ეცვე ელჩინ მარკეტს დღისა და ღამის ნებისმიერ დროს და მიიღე ყველაზე მაღალი ხარისხი, ყველაზე დაბალ ფასად. ელჩინ მარკეტი, ბათუმში. სასტუმრო რუსთოვ ფული ახალ სეზონს განსაკუთრებულად ხვდება. განახლებული კომფორტული ნომრები, განახლებული ტერასა ზღვის ხედით, ღია აუზი ბარით, საუკეთესო კოკტეილებითა და ყველაზე დაბალი ფასებით. გაატარეთ და უიწყარი უქმეები ბათუმში. სასტუმრო რუსთოვ ფული. გელოდებით 551-33-66-67. ძვანე ქალაქი ლისზე გამოირჩევა 80-20-ზე კონცეფციით, რაც გულისხმობს, რომ ტერიტორიის 80% ეთმობა გამწონებასა და დამატებით ინფრასტრუქტურას და მხოლოდ 20%-ზეა გათვლილი საცხოვრებელი სახლების განაშენიანება. გარემო, რომელიც ზრუნავს შენზე. ძვანე ქალაქი ლისზე. დეკორატიული და ექსკლუზიური მცენარეების მრავალფეროვანი არჩევანი საქართველოს ყველა კუთხეში. შეეხეს იმწვანეს, იმეგობრე საქართველოს ნერგებთან და ერთად გავამწვანოთ საქართველო. კომპანია საქართველოს ნერგები. აღმაშენებლის ხეივანი 129. ტელეფონი 595-908-820.
წარმოიდგინე რომ გაქვს საერთაშორისო სტანდარტებით აშენებული და სრულად მოწყობილი სახლი მთაში ტყის პირას, რომელიც გამოირჩევა უნიკალური ადგილმდებარეობით, ბუნებასთან ინტეგრირებული თანამედროვე არქიტექტურით. შენივე ეზოში განთავსებულია საბაგირო, სასტუმრო, რესტორანი, ბავშვებისთვის გასართობი სივრცეები და სხვა. ბედნიერების 4 სეზონი. კურორტი კოხტომი დარბი. 227-27. ფინგაბანკის ავტოსესხი მარტივად და სწრაფად 25000 ლარამდე თანხას 30 წუთში დაგიმტკიცებთ. შეავსეთ ონლაინ განაცხადი. გვეწვიეთ ფილიალში ან დაგვირეკეთ. ფიფქი 4959. ფინგაბანკი, მეტი სარგებელი თქვენი მიზნებისათვის. ESP-ს ონლაინ აფთიაქში მარტივად და სწრაფად შეუკვეთეთ 25000 დასახელების სააფთიაქო პროდუქცია და მიიღეთ სახლიდან გაუსვლელად თბილისსა და საქართველოს რეგიონებში. ESP online წერტილი G. პროდუქცია ოჯახის ყველა წევრისთვის. მედიკამენტები, ბავშთა კვებისა და მოვლის საშუალებები, კოსმეტიკის, ჰიგიენის და თავის მოვლის საშუალებები. ESP, ჩემი ოჯახის აფთიაქი უკვე online. ახალი ავტოსესხი სვის კაპიტალისგან. 4-თვიანი საშეღავათო პერიოდი 100000 ლარამდე ავტოსესხზე. მიიღე თანხა 30 წუთში შემოსავლების დადასტურების გარეშე ან დაპორტირდი და ისარგებლე საუკეთესო პირობებით. გვესტუმრე სვის კაპიტალის ნებისმიერ ფილიალში დღესვე ან დარეკე 2-300-300. 2-300-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. ეკონომიკსი რადიო იმედის ეთერში. ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენოთ რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენი გადაცემის სტუმარია ეროვნული ბანკის ფინანსური ბაზრების დეპარტამენტის უფროსი გიორგი ლალიაშვილი. ჩვენ საუბრობთ ახალ თამაშის წესებზე სავალუტო ბაზარზე. ბლუმბერგის ბიმეჯი სისტემა, რომელიც ატესტო რეჟიმში უკვე გაშვებულია და სრულად ოქტომბრიდან ამოქმედება. გადაცემის პირველ ნაწილში ბევრ თემას შევეხეთ, მაგრამ საინტერესოა ზოგადად სავალუტო ბაზარზე მოქმედი წესები. აქ არსებობს რაღაც დაწერილი კანონები, რომელიც აუცილებელია თითოეული კომპანიისთვის, თუ შეგიძლიათ უფრო დეტალურად გვითხრათ რა წესებში მოქმედებს. ბატონო. და განსხვავება რა არის დავშვათ დღეს სავალუტო ბაზარზე მოქმედსა და მას შორის? რა თქმა უნდა, იმეჯის პლატფორმა, ეს არის საოჭო პლატფორმა, რომელიც იქნება სიახლე ამოქმედება 1 ოქტომბრიდან კომპანიებისთვის, თუმცა ეს არის რეფორმის მხოლოდ ერთი ნაწილი. მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, ეს არის სავალუტო ბაზარზე საქმიანობის ახალი წესები, რომელიც ეროვნულ ბანკმა დაუდგინა და ისინი ა 1 ოქტომბრიდან შედის ძალაში. ეს წესები განსაზღვრავს თუ რა არის კარგი საქმიანობის პრაქტიკა ბაზარზე, რა არის დაუშვებელი და როგორ უნდა მოიქცენ ფინანსური ინსტიტუტები, როდესაც ისინი კლიენტებს სავალუტო ბაზარზე ემსახურებიან. ეს წესები არის შემუშავებული გლობალურ სავალუტო კოდექსის საფუძველზე, რომელიც უკვე რამოდენიმე წელია ხდება დე-ფაქტო სტანდარტი წამყვან ფინანსურ ცენტრებში და საქართველო არის ერთ-ერთი პირველი განვითარებად ქვეყანა შედარებით მცირე სავალუტო ბაზრით, ვინც ამ წესების პრაქტიკაში დანერგვა დაიწყო. სწორედ ამ წესების საქართველოს ბაზარზე გავრცელებას ემსახურება ეროვნული ბანკის ახალი რეგულაცია. ეს რეგულაცია ითვალისწინებს კლიენტთა უფლებების კიდევ უფრო მეტად დაცვას. ის ავალდებულებს ფინანსურ შუამავლებს იყონ ძალიან გამჭვირვალეები თავიანთი საქმიანობისას, ქონდეთ მაგალითად გამოქვეყნებული მომსახურების პირობები ვებსაიტებზე, რომ კლიენტებს შეეძლოთ შევიდნენ, წინასწარ გაეცნონ ამ მომსახურების პირობებს, შეადარონ სხვადასხვა ბანკის ან ფინანსური ინსტიტუტების შემოთავაზებები და აირჩიონ თავიანთვის საუკეთესო. ამასთან ამ წესებში კარგად უნდა იყოს გაწერილი, თუ როგორ ხდება კლიენტის გამიღებული განაცხადის დამუშავება, რა დროში უნდა მოხდეს ეს განაცხადი ბიმეჯის პლატფორმაზე, თუ არის რაიმე ტარიფები ამასთან დაკავშირებული, ეს ყველაფერი უნდა იყოს მოხსენებული. ანუ კლიენტისთვის უნდა იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე. რა შეიძლება ეროვნული ბანკის ჩართულობას, გასაგებია რომ ხართ პროცესის დამკვირვებელი, მაგრამ გაქვთ უარა თქვენ რაიმე დამატებითი ფუნქცია ამ პროცესში მონაწილეობის? იქ ჩვენ მოგეხსენებათ, რომ წელს დავიწყეთ ინტერვენციები ბიმეჯ პლატფორმის გამოყენებით, ანუ იმ სავალუტო აუქციონებთან ერთად, რომელსაც წლების განმავლობაში ეროვნული ბანკი იყენებდა სავალუტო ინტერვენციებისთვის, ჩვენ გვაქვს შედარებით მცირე მოცულობით, მაგრამ უფრო ხშირი გაყიდვები საჭიროების შემთხვევაში ბიმეჯ პლატფორმის მეშვეობით.
მაგალითად 40 მილიონი დოლარი რო გაიყიდა ახლა ეროვნულ ვალუტას, რატომ ჩათვალა ახლა ამ ეტაპზე ეროვნულმა ბანკმა რომ საჭირო იყო ჩარევა? ეს გუშინდელი ინტერვენცია ბიმეჯით არ განხორციელებულა, სხვათა შორის ჩოლობრივი აუქციონის მეთოდით განხორციელდა. ეროვნულ ბანკი რეაგირებას ახდენს გაცვლითი კურსის რკევებზე და პერიოდულად თუ არის ამის საჭიროება ვალუტას ხიდის ბაზარზე. გუშინ იყო ასეთ შემთხვევა ზუსტად, როდესაც სერტიფიკატი სახელზე ჰქონდა გაუფასურება და ამასთან იყო კიდე უფრო მეტი გაუფასურების გარკვეული საფრთხე, ვინაიდან დისბალანსი იყო სავალუტო ბაზარზე და ჩვენ ინტერვენცია გამოაცხადეთ და ჩავატარეთ. ამასთან ხაზს გაუსვა იმ ფაქტს, რომ პანდემიის დაწყების შემდეგ ეროვნულ ბანკმა გააკეთა განცხადება, რომ ის უფრო ხშირად და დიდი მოცულობით იქნებოდა ამ პერიოდის განმავლობაში სავალუტო ბაზარზე, იმისთვის რომ საფინანსო სექტორს დახმარებოდა. როგორც იცით, ეროვნულ ბანკს და მთლიანად ქვეყანამ საკმაოდ მასშტაბური ფინანსური დახმარების პაკეტი მიიღო სხვადასხვა დონორებისგან, რომელიც გათვალისწინებულია ზუსტად ამ, ასე ვთქვათ, პანდემიის პირობებში არსებული ეკონომიკური სიზნარების უფრო ადვილად დასაწყებად. ანუ სავალუტო ბაზარზე თქვენი ჩარევა ამ შემთხვევაში რეზერვების შემცირებას არ გამოიწვევს, ამას აცხადებენ კრიტიკოსები, ოპონენტები. არ გამოიწვევს, ვინაიდან ეს ინტერვენციები არის, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული წინასწარ დაგეგმილი, რომ რაღაც რაოდენობით ეს ინტერვენცია უნდა განხორციელდეს და საერთაშორისო რეზერვების შევსება ამ და კიდე უფრო დიდი თანხებით მოხდება სხვადასხვა დონორი და პარტნიორი ქვეყნებისგან. ნუ ეს BIMECH პლატფორმა, ეს არ არის საქართველოს ნოუ-ჰაუ, არის 20-ზე მეტი ქვეყანა არის ჩართული ამ გარიგების სისტემაში. არიან თორე ჩვენი მეზობლები და რომელი ქვეყნის მაგალითს შეგვიძლია დავასახელოთ, რომ წარმატებულად მიმდინარეობს გარიგებები? დია, სამეზობლოთი თუ შემოვიფარგლებით, ნამდვილად ჩვენ მეზობელ ქვეყნებში მუშაობს ეს სისტემა, მათ შორის არის უკრაინაც, აზერბაიჯანიც, სომხეთიც. წარმატებულია უმეტესობა ქვეყნებში, თუმცა აქვე აღნიშნავდი, რომ ჩვენთან არ ხდება, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყანაში არსებული სისტემის გადმოკო, ასე ვთქვათ. ეს ქართულია ამ შემთხვევაში? ანუ სისტემა არის ბლუმბერგის, რა თქმა უნდა, მაგრამ მორგებულია ქართულ, მორგებული იქნება ქართულ რეალობას და როგორც აღნიშნე, ეს სისტემა იმუშავებს იმ წესების შესაბამისად, რომელიც ჩვენ გამოვა. მაგრამ აქ ხო არ არის მხოლოდ ქართული კომპანიები ჩართული ამ ვაჭრობაში, არიან უცხოური კომპანიებიც და ამიტომ რაღაც უცხოური კომპანიების ჩართულობა სწორედ ერთ-ერთი სიახლეა, რაც ჩვენს გადაწყვეტას ახასიათებს. ერთი კომპანია ჯერჯერობით, მაგრამ ფიქრობთ, რომ სხვა კომპანიებიც დაინტერესდებიან. ეს არის ის საინვესტიციო ფონდები, რომლებიც საქართველოში ინვესტიციებს უკეთლების განმავლობაში ახორციელებენ, ისინი ყიდულობენ ფასიან ქაღალდებს საქართველოში, როგორც სახელმწიფოს, ასევე კერძოს და რა თქმა უნდა, მათ იმისთვის, რომ ლარებში ინვესტიციები განახორციელდება, პერიოდულად ჭირდებათ სავალუტო კონვერტაციები და ზუსტად ამ მიზნით გამოიყენებენ ისინი BIMECH-ის პლატფორმას. ანუ ეს არის ერთ-ერთი ინოვაცია, რომელიც არის ჩვენ შემთხვევაში, როდესაც უცხოურ საინვესტიციო ფონდებს ჩავრთავთ ამ პლატფორმაზე. და კიდე საინტერესოა თქვენი შეფასებები ზოგადად საერთაშორისო ბაზრებზე მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. პანდემიამ შეცვალა სრულიად დღის წესრიგი ყველასი, ეკონომიკის ყველაფრის აბსოლუტურად და ჩვენ ვიცით, რომ ეკონომიკის გაჯანსაღების გასაღები არის ჯანდაცვის სექტორში, მაგრამ ეხლა ამ ზაფხულის პერიოდში მეტნაკლებად თუ შეიძლება ამას სტაბილიზაცია უწოდოთ, დარეგულირდა სიტუაცია. რა ხდება მსოფლიო ბირჟებზე, იგივე დოლართან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს დოლარის გამყარება, გაუფასურება ჩვენ ვალუტაზე პირდაპირ აისახება. რა სურათი გვაქვს დღეს, თუ შეგიძლიათ გვითხრათ, იგივე საფონდო ბირჟებთან დაკავშირებით? ერთი პერიოდი გვახსოვს ჩვენ ნავთობთან მიმართებაში იყო საუბარი, რომ კიდევ ჩამოიშალა ბირჟა, მინუს 16-ზე ჩამოვიდა თვარსდები დოლარზე ნავთობის ფასი. რა მოლოდინები არსებობს? დიახ, ფინანსური ბაზრები არის ძალიან ძნობიერე, ისინი პლისიერად რეაგირებენ ნებისმიერ ახალ ამბავზე და რა თქმა უნდა, ისეთი პრაქტიკულ პრეცედენტო მოვლენა, რაც იყო ეს პანდემიის გავრცელება და შედეგად პრაქტიკულად მთელი მსოფლიოს რეაგირება, რომ ჩაეკეტათ საზღვრები და პრაქტიკულად გაეჩერებინათ ეკონომიკური აქტივობა, რა თქმა უნდა, ამის მოლოდინმაც კი ფინანსურ ბაზრებზე ძალიან ნეგატიური გავლენა იქონია. ეს პროცესები უკვე თებერვლიდან დაიწყო და სხვადასხვა ფაზებად გრძელდებოდა.
ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ სიტუაციებში ცენტრალური ბანკების მოქმედებები, განსაკუთრებით იმ მსხვილი ცენტრალური ბანკების, რომელთა ვალუტებიც საერთაშორისო მასშტაბით მიმოიქცევა, რა თქმა უნდა, ამერიკის ცენტრალური ბანკის ან ფედერალური საზღვაო სისტემის მოქმედებები იყო გადამწყვეტი, რა თქმა უნდა, მათ ძალიან სწრაფად მიიღეს რაზომები. ვინაიდან ჰქონდათ უკვე გამოცდილება 2008 წლის ფინანსური კრიზისის დროს, რომ არაორდინალური ნაბიჯები გადაედგათ, ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი რაც გაკეთდა და ადვილად გასაგები რაც არის, მათ მიაწოდეს საკმარისი რაოდენობით ლიკვიდობა ბაზარს სხვადასხვა ინსტრუმენტებით, ტრადიციული და მასშტაბით. რაც საქართველოშიც გაკეთდა. რაც შორის საქართველოშიც ეროვნულ ბანკმა გააკეთა. და ამ მოქმედებებმა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ამერიკის ფედერალური საზღვაო სისტემის სწრაფ გადაწყვეტილებებს, ფაქტულად ბაზარზე შფოთვები ჩააცხრო, ფინანსური ბაზრები მალევე დასტაბილურდა, ის გაზრდილი სპრედები, რაც ასე ვთქვათ ანომალიური მოვლენა იყო, შემცირდა და შეიძლება ვთქვათ, რომ პრინციპში ფინანსური ბაზრები ნორმალურ და 2008 წელთან შედარებით თუ ავიღებ დღეს საქართველოს ფინანსურ სისტემას, გაცილებით უფრო სტაბილურია და შესაბამისად ეს ამან განაპირობა ის, რომ არ ჩამოიშალა, იმიტომ რომ სპეციალისტები ასე ამბობენ, რომ უფრო სხვა სურათი გვაქვს დღეს ვიდრე რაც გქონდა 2008 წელს, იმიტომ რომ 2008 წელს კრიზისი სწორედ ბანკებიდან დაიწყო. კი ბატონო, ერთ-ერთი განმასხვავებელი ნიშანი ზუსტად ამ მიმდინარე პროცესების, როგორც საქართველოში, ისე განსაკუთრებით სოფლიოში, არის ის, რომ მაშინ პრობლემები მოდიოდა ფინანსური სექტორიდან და უნებრივია იყო გაცილებით მეტი რისკი ფინანსურ სექტორში. დღეს პრობლემები წარმოვიდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჯანდაცვის სფეროდან და ფინანსურ სისტემაში ეს პრობლემები არ ყოფილა. ამიტომ ფინანსური სისტემა ნაკლები დარტყმის ქვეშ იყო და ასე ვთქვათ, ზარალიც ნაკლები მიიღო გაცილებით. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენა ფინანსური სისტემა არის ძალიან მდგრადი. იმ ასე ვთქვათ კონსერვატიული თუ ჭკვიანური პრუდენციული პოლიტიკის შედეგად, რომელიც საკავშირო ბაზას ამ შემთხვევაში ბანკს ჩვენი საფინანსო სისტემა ალბათ ბევრ სხვა ქვეყანასთან შედარებით უფრო მომზადებული შეხვდა ამ კრიზისს. ცუდი არა ეს კრიზისი მოხდა რა თქმა უნდა, მაგრამ რაც მოხდა ამ ვითარებაში ქართული ფინანსური სისტემა მოხდა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ პანდემიის გაკვეთილები უკვე კარგად ვისწავლეთ და თუ დავშოთ მეორე ტალღა წამოვიდა, ეს არავინ არ იცის, მაგრამ ნუ მოლოდინები და პროგნოზები თან ახლა ვითარება არც თუ ისე სახარბეულ ამ სოფლიოში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი სისტემა გაუძლებს ამ კრიზისს. ეს კრიზის ფაქტია, რომ არ დასრულებულა ჯერ. ჩვენ ნებისმიერ სცენარისთვის მსათვართ, რა თქმა უნდა, ყოველთვის გათვლები ხდება უარეს სცენარზე, რომელიც იმედი გვაქვს, რომ არ მატერიალიზდება, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანაირად მსათვართ ყოველ შემთხვევაში ცენტრალურ ბანკს რაც შეეხება, ჩვენ გვაქვს ის ინსტრუმენტები, როგორც ტრადიციული, ასევე ის სპეციალური ინსტრუმენტები, რომელიც პანდემიის დაწყების რამდენიმე კვირაში დაანონსდა და ეხლაც მოქმედებს, ეს ინსტრუმენტები იქნება გამოყენებული და საჭირო შემთხვევაში შეიძლება აღარ. რაც შეეხება დოლარს, რომ დაუბრუნდეთ, ისევ შეიძლება ითქვას, რომ ეხლა დოლარმა ეს კრიზისი გადაიტანა და ანუ ამერიკის პოლიტიკიდან გამომდინარე მყარია, თუ კრიზისის პერიოდში ხდება ხოლმე ესეთი საინტერესო ფაქტი, ყველა ცდილობს, რომ იყიდოს ყველაზე უსაფრთხო აქტივები. ხო, ანუ flight to heaven-ს ეძახიან, ანუ ზეთ უსაფრთხო ადგილას გარბიან ხოლმე ინვესტორები. სად არის უსაფრთხო ადგილი? აი ეს დოლარი თლება ზუსტად საერთაშორისო. მე მგონა სადღაც ტერიტორია იყო, სადაც საერთაშორისო ბაზრებს ზუსტად დოლარი და ამერიკის ბაზარი თლება ხოლმე და ძალიან ბევრი ინვესტორი ცდილობს, რომ რისკიანი აქტივებიდან შედარებით ნაკლებ რისკიანში გადავიდეს და რაც არის დოლარი. ხო, და შესაბამისად მოთხოვნა იზრდება დოლარზე და ის უფრო მყარდება. გარდა გასაგებია. და რა შეხება რუბლს, რუსულ რუბლს, იმიტომ რომ ნუ მეტნაკლება ჩვენი ეკონომიკა დამოკიდებულია რუსეთის ეკონომიკაზე სამწუხაროდ, მაგრამ ასია. რა შეგვიძლია თქვათ დღეს რუბლთან დაკავშირებით და იგივე თურქული ლირა დაუშვათ რა შედარება რა გავაკეთოთ რა ხდება მეზობელ ქვეყნებში. დღეისათვის შემიძლია ვთქვა, რომ არ აქვს ესეთი მჭიდრო გავლენა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვაკვირდებით ხოლმე პროცესებს, რაც ხდება ჩვენს მეზობლებში და მსხვილ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში.
მამ დღეისათვის რაიმე კარტულებს ან გავლენას, რომელიც შეიძლება ამ ქვეყნებიდან საქართველოს გადმოედოს, ნამდვილად ვერ ხედავთ. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ახლა ბაზარი სტაბილურია ამ ეტაპზე? დიახ. როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. საქართველოში ნამდვილად. და ბოლოს ჩვენ გადაცემა დასასრულს უახლოვდება, რომ დაუბრუნდეთ ასევე ბიმეჩ სისტემას. თქვენ თქვით, რომ აგვისტოდან იწყებთ შეხვედრებს, უბრალოდ ონლაინ შეხვედრებს კომპანიებთან. ანუ რაც უფრო მეტი კომპანია ჩაერთვება ამ სისტემაში, მით უფრო იქნება გამჭვირვალე და უფრო კარგი შედეგის მომტანი. ანუ აქვს რაოდენობას მნიშვნელობა? კარგი შეკითხვა და გიდასტურებთ, რომ რაც უფრო ფართოდ იქნება ეს სისტემა გამოყენებული, რა თქმა უნდა, მთლიანობაში იქნება უკეთესი, იქნება უფრო მეტი აქტიურობა, მეტი ლიკვიდობა და უკეთეს შედეგებს მივიღებთ. ამიტომ კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ ჩვენ კომპანიებთან და თქვენი ერთ-ერთაცვის არგებლებ ვიტყვი, რომ ვაპირებთ ონლაინ შეხვედრების გაკეთებას, პრეზენტაციებს, რომ მათ აუხსნათ, თუ როგორ შეუძლიათ უკეთის არგებლონ ახალი წესებით და ახალი სავაჭრო პლატფორმით, რომ მეტის არგებელი მიიღონ. გავცანთ პასუხებს მათ შეკითხვებს და მოკლედ შევეცდებით, რომ ისინი მაქსიმალურად კარგად მომზადებულები შევხვდნენ პირველ ოქტომბერს. და მასშემდეგ რაც დაანონსდა ეს რეფორმა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება და ასევე გავრცელდა ინფორმაცია, იყო თუ რა თვითონ კომპანიების მხრიდან დაკავშირება თქვენთან, რომ თუ დაინტერესდნენ თავად ისინი, სანამ თქვენ ამ შეხვედრებს დაგეგმავთ და მათ აუხსნით ყველაფერს დეტალურად? ანუ მე მაინტერესებს რამდენი ახლა ინტერესი ამ შემთხვევაში. ჯერჯერობით კონკრეტულ კომპანიებს არ მომმართავთ, ვინაიდან ნუ რამოდენიმე დღე არის მხოლოდ გასული, მაგრამ ჩვენ გვექნება აქტიური კომპანია, მათ შორის სოციალური მედიის გამოყენებით, როდესაც ამ ინფორმაციას კომპანიებს მივაწვდით და ონლაინ შეხვედრებს აუცილებლად გავმართავთ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. შეგახსენებთ, რომ ეროვნული ბანკის ფინანსური ბაზრების დეპარტამენტის უფროსი გიორგი ლალიაშვილი პასუხობდა დღეს ჩვენ შეკითხვებს. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრებით დაბრუნდებით. მადლობთ. დიდი მადლობა. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი. ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკა. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემებისა.